Премьер-министри Батумис მეთექვსმეტე საჯარო სკოლის მშენებლობის პროცესს გაეცნო სამსართულიანი შენობა 40 სასკოლო ოთახს მოიცავს და ურცლაში 2000 მოსწავლეზეა გათვლილი პროექტი გათვალისწინებულია ლაბორატორიები, ბიბლიოთეკა, კომპიუტერული ოთახი, სააპტო დარბაზი, 300 მაყურებელზე ღია და დახურული სპორტული მოედნები ტრიბუნებით. შენობა ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. პროექტს საჯარის განათლების სამინისტრო ახორციელებს, მისი ბიუჯეტი 17.388.000 ლარზე მეტია. Escola ისევ დაიბრუნებს იმ სახელს, რომელიც ჰქონდა წლების განმავლობაში, ვინაიდან აქ იქნება მაპროფილებრივი განათლება, ამავე დროს მნიშვნელოვანია, რომ სკოლა უპასუხებს ყველა იმ მოთხოვნას, რომელიც დღეს არის დადგენილი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე საერთაშორისო მოთხოვნებით და ასევე აღსანიშნავია, რომ პროექტი, რომელიც არის უნიკალური, რომელიც ნამდვილად არ არის ანალოგი ჩვენს ქალაქში, შენდება აბსოლუტურად შეუფერხებლად.